როგორც ცნობილია, ჟურნალისტებთან განცხადება საკეთებს მოგესალმებით პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს სახელით ქსუს საზოგადოებას განუმარტოთ თუ რა პროცესები ვითარდება რეალურად უკანასკნელ დღეებში. გუშინ ყველამ ნათლად დაინახა, რომ საპროტესტო აქციის რეალური ორგანიზატორი იყო ნაციონალური მოძრაობა თავისი განშტოებებით. ამ აქციის საბაბი პროპორციული საარჩევნო სისტემის მოთხოვნა, რეალური მიზანი კი პოლიტიკური პროცესის დესტრუქციულ რელსებზე გადაყვანაა. შეგახსენებთ, რომ ეს პოლიტიკური ძალა წლების განმავლობაში საკონსტიტუციო უმრავლესობით მართავდა ქვეყანას და შერეული საარჩევნო სისტემის პროპორციული შეცვლა ერთხელაც არ უფიქრია. მეტიც, 2010 წლის საკონსტიტუციო რეფორმა ისე განხორციელდა, რომ საარჩევნო სისტემის ცვლილების საკითხი არც კი განუხილავთ, არც ნაციონალურ მოძრაობას და არც მაშინდელ საკონსტიტუციო პროცესში ჩართულ იმ პოლიტიკურ ძალებს და სხვა სუბიექტებს, რომლებიც ახლა აქციაზე ვიხილეთ. მოგვიანებით 2012-2016 წლებში სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიას ხელმძღვანელობდა გუშინდელი საპროტესტო აქციის კიდევ ერთი მონაწილე დავით უსუფაშვილი, რომელსაც 4 წლის მანძილზე თითი-თითზე არ დაუკარებია საკონსტიტუციო რეფორმის განსახორციელებლად, მათ შორის პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასასვლელად. 2017 წელს კი სწორედ ამავე პოლიტიკური ძალების ბოიკოტის ფონზე მოახერხა ქართულმა ოცნებამ ირაკლი კობახიძის ხელმძღვანელობით განეხორციელებინა წარმატებული საკონსტიტუციო რეფორმა და პირველად ქართული კონსტიტუციონალიზმის ისტორიაში 2024 წლიდან პროპორციული საარჩევნო სისტემა შემოიღო. ეს იყო ის მაქსიმუმი, ის რთული შიდაპარტიული კონსენსუსი, რომლის მიღწევა საკითხისადმი მაჟორიტარი დეპუტატების უდიდესი ნაწილის მკვეთრად უარყოფითი დამოკიდებულების ფონზე დიდი ძალისხმევით ფასად იქნა მიღწეული. ამასთან მაშინდელ საპარლამენტო ოპოზიციას, რომელიც დღეს ბარიკადებზე დგას საარჩევნო სისტემის დაუყოვნებლივ ცვლილებისთვის, ანუ პროპორციულ სისტემაზე 2020 წელს გადასვლისთვის მხარი რომ დაეჭირა, ეს გადაწყვეტილება კონსტიტუციაში უკვე იქნებოდა ასახული. შესაბამისად, სურთ ეს ოპონენტებს თუ არა, სწორედ ქართული ოცნება ჩაიწერება საქართველოს პოლიტიკურ ისტორიაში პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის ერთადერთ ინიციატორად და ავტორად. ცხადია, ყველა საარჩევნო სისტემას აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები, თუმცა ორივე საარჩევნო სისტემა ლეგიტიმური და დემოკრატიულია. 2020 წელს არჩევნები ჩატარდება შერეული სისტემით, ისევე როგორც ტარდებოდა აქამდე უკანასკნელი 3 ათწლეულის მანძილზე. არჩევნებს იგებს საზოგადოების ნდობა და არა საარჩევნო სისტემა. შეგახსენებთ, რომ 2012 წელს ჩვენ სწორედ ამ საარჩევნო სისტემის პირობებში შევცვალეთ ძალადობითა და სისტატიკით გამორჩეული რეჟიმი, რომელიც პრაქტიკულად სრულად აკონტროლებდა პოლიტიკურ პროცესთან დაკავშირებულ ყველა ინსტიტუტსა და ინსტრუმენტს. ნაციონალური მოძრაობის მთავარი დევიზი ძალაუფლება ნებისმიერ ფასად უცვლელი რჩება, ვინაიდან არც ერთი საარჩევნო სისტემის პირობებში მათ გამარჯვების შანსი არ აქვს. ისინი დესტრუქციის შემოტანის ცდილობდნენ სასამართლოს სამივე ინსტანციის მიერ ჟარდებულ სააკაშვილთან ერთად ხელისუფლებაში დაბრუნდნენ. ბუნებრივია, ეს მცდელობად წარუმატებლობისთვის არის განწირული. ხალხის მობილიზების რესურსის არქონის ფონზე, რაც გუში ნათლად გამოჩნდა, ისინი ახლა უკვე იაფფასიანი დესტრუქციული პერფორმანსებით ცდილობენ პოლიტიკურ პროცესში არეულობის შემოტანას. ჩვენ ვიქნებით მაქსიმალურად მომთმენნი, თუმცა კაფიოდ გვინდა ვთქვათ, რომ დესტრუქციის გაგრძელების შემთხვევაში ხელისუფლებას ექნება შესაბამისი რეაგირება. ამ პროცესში განსაკუთრებით დასაფასებელია მიმდინარე მოვლენებისადმი ჩვენი მთავარი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან გამოხატული პოზიცია. საქართველო არის ცივილიზებული სამყაროს განუყოფელი ნაწილი. ცივილიზებული თამაშის წესები კი, რა თქმა უნდა, ყველასგან კანონის ფარგლებში მოქმედებას მოითხოვს. არჩევნებამდე დარჩენილია 1 წელზე ნაკლები, შესაბამისად ჩვენ არ ვაპირებთ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებულ რაიმე ახალი ინიციატივის განხილვას,
არჩევნები ჩატარდება მოქმედი კონსტიტუციით, დადგენილი წესით, დადგენილ ვადებში, უმაღლესი დემოკრატიული სტანდარტითა და საერთაშორისო საზოგადოების ძალიან მაღალი ჩართულობით. ამიტომ მოუწოდებთ ოპონენტებს მოემზადონ არჩევნებისთვის და ხალხის მხარდაჭერის არქონას საარჩევნო სისტემებს ნუ დააბრალებენ. მადლობა.